Saakashvili's body შემდეგ, რომელიც მან წაიშალ ქალბატონს გუშინ მოუხადა, ის პოლიციელი დააწინაურეს, რომლის მანქანითაც პრეზიდენტთან შეხვედრის მსურველი პედაგოგი გაიტაცეს. Გურჯაანის მკვიდრი ლამზირა ყორჩიშვილი შარშან 26 სექტემბერს ჯერ გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს, შემდეგ კი გონება დაკარგული იმავე მანქანით საავადმყოფოში დატოვეს. Პოლიციის ყოფილი უფროსი, რომლის ავტომანქანითაც პედაგოგი გაიტაცეს, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილე გახდა. ეს კადრები გუშინ საღამოს მთელმა საქართველომ ნახა, როგორ უხტის ბოდიშს პრეზიდენტი ცაიშელ როზა წყაბელიას მასთან შეხვედრის მცდელობისთვის მიყენებული ძალადობის და შეურაცხყოფისთვის. ხარახან მოვიდა, ჩემი თვალით გნახეთ, ეხა მოხედავთ რომ. ეს კადრები კი კახეთის საინფორმაციო ცენტრის არქივიდანაა. პედაგოგი ლამზირა ყორჩიშვილი შარშან 26 სექტემბერს ასევე პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობის გამო გაიტაცეს და სცემეს. დღეს ცნობილი ხდება, რომ კახეთის პოლიციის ყოფილი უფროსი მისი ავტომანქანითაც პედაგოგი გაიტაცეს და წინაურებულია. ლევან ბიცკინაშვილი კახეთ ის სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსის მოადგილედ დაინიშნა. სულ არ მინდა პრეზიდენტთან შეხვედრა, სხვაგან უნახავ, სხვა გზით უნახავ, ოღონდ თავი დამანებეთ, თქო და ძალით, ფეხით, ხელით შემტენეს მანქანაში, შემაგრეს, რომ იწვიეს, შემატრიეს. ყორჩიშვილის ცემის ფაქტით მაშინ ხელისუფლება არ დაინტერესებულა. მისი დავალებით იტაცებენ პრეზიდენტთან შეხვედრის მსურველ ადამიანებს. მისი მითითებით მოქმედებდნენ ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩია, რომლებიც ძალოვანებმა ცაიშელ როზა წყაბელიაზე ძალადობის გამო დააკავეს. გია გუგუჩიას მამა მეცხრე არხის ჟურნალისტთან პირად საუბარში ამბობს, რომ მისი შვილი მსგავს აქციელ საკუთარი სურვილით არ ჩაიდენდა, თუმცა კამერასთან იმავეს არ იმეორებს. მე არ ვიყავი, ალბათ გამართული იქნება თუთხმეტზე რომ ვიჭადე. რამი ჯარი მაქვს არ დაუკისრებია? არა, არიჩი. არ გამიგია მე. მასთან ერთად ვინ იყო რა? არიჩი, მე არაფერი არიჩი. მე არ ყოფილა მე სამუშაოდ ვიყავი, გორჩი ვიყავი, ახლა მოვედი. ბატონო? ჩარა გაათაშულა გეუბნები. ბატონო მაგა. უკვე დღეს მეცხრე არხის ჟურნალისტი გია გუგუჩიას მშობლებმა სახლში არ შეუშვეს. მეზობლებმა კი მის 15-დღიან პატიმრობაში ჟურნალისტები დაადანაშაულეს. მეცხრე არხის ინფორმაციით დაკავებულები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან, თუმცა ადგილობრივები ამაზე ხიად არ საუბრობენ.